ფარქოში კიდე აღნიშნე, რომ აშკარა უპირატესობა აქვს. ნიკოლაძე მორიგი კონტრს ეტევა. დაცვაში ზუსტად ეთამაშენ მას მარკოიშვილი, ნიკოლაძე, კვლავ სამქულიანი და ამჯერად ზუსტი აღმოჩნდა ნიკოლაძე. 35-30. 7 წუთი და 47 წამი მეორე პერიოდის დამთავრებამდე. კუგუში ბუთით. 5 ქულა სხვაობა. 35-30. კუგუში, რომელმაც განაცვიფრა კალათბურთის მოყვარული. ბაბიაშვილი თუღუშის გადაცემის შემდეგ ეს თუღუშის კიდევ ერთი შედეგიანი გადაცემა. განაცვიფრა, რადგან საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან შეხვედრისას მან 24 ქულა მოაგროვა, 14 მოხსნა და 10 გადაცემა. თანმორჩილი კალათბურთელი 14 ჯერ ხსნის ბურთს, ეს ხო სასწაულია. შემდეგ ჰქონდა 31 ქულა და 11 მოხსნა აგრარულ უნივერსიტეტთან. მაგრამ ყველაზე მთავარი იყო დინამოსთან, როცა მან გაიმეორა 3-დაბლი. 19 ქულა, 11 მოხსნა და 12 პასი. აი ესეთი სენსაციური შედეგებით გამოირჩევა კოტე კუღუში. დღეს ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, მისი თამაში არ წააგავს ჩემს მიერ ნახსენებ აი იმ შეხვედრებს, რომელშიც იგი იყო გამორჩეული არა მარტო თავის გუნდში, არამედ საერთოდ საქართველოს ჩემპიონატში. იმნაძე კარგი ტრიალი და ორი ქულა. 37. დავით იმნაძე.